Agațiu, s-a ministrat sopel dvanis ambulatoria și s-a ocupat și o hazis gastro, dar zera le bulim o sahar, obisnuit cu pasul sa medicină, consultație, psat, hops. Acția și s-a desfăcut propriu zis echip specialist de bicne, bian, ceartulebi. Usa s-a dat gai ce masagiro, medicamente, bida, cronicului dala, de bebisa, mucini, șef, hoași, adgilo priot, șem, domim, curnalopis, etapi, strula dauna, zvau de bat. Ასეთ გამოკვლევების შედეგი მნიშვნელოვანია პირველ რიგში იმით, რომ იძლევა საერთო სურათს ამ სოფლებში მთლიანად ქრონიკული დაავადებების კვლევის და შესაბამისად, როგორც თქვენთვის ცნობილია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ითვალისწინებს შემდგომი გეგმიური ოპერაციული ჩარევების, სხვადასხვა მკურნალობების დაფინანსებას და რა თქმა უნდა ამას ექნება შემდგომი გაგრძელება, შემდგომი მკურნალობის, თუ საჭიროება იქნება ოპერაციული ჩარევების კუთხით.